მოგესალმებით ჩემო არხელებო და ვინც ახალი ხართ, თქვენც რო გახდით ჩემი არხის ერთგული ოჯახის წევრი, უნდა გამოიწეროთ არხი და რო არ გამოვუტოვოთ სიახლეები, უნდა გააქტიუროთ ზარის ღილაკი. დღეს ვაგრძელებთ ნომერ მეორე ბედის მატრიცის განხილვას რეალური ადამიანისას. და ეს არის მეორე ნაწილი ამ განხილვისა. ვინცაც ეს ვიდეო ამოვიდა პირველად და საერთოდ არ იცის რა არის ბედის მატრიცა, ძალიან ესე მარტივად რო ავხსნათ. ეს არის ასე ვთქვათ, ჩემი აღმოჩენით ზუსტადაც ნიკოლას ტესლას საიდუმლო 369-ის ამოხსნა ამ საიდუმლოსი 3 ენერგიით, რატო 369, 3 ენერგიით, ადამიანის დაბადების რიცხვის, თვის და წლის ენერგიით. მივდივართ 9 კარამდე, 9 კარი ბჭემდე, 9 ასე ვთქვათ, კარმულ დაგხურულ კართან, რომლის გასაღებს გაძლევს ბედის მატრიცა. აქედან 6 არის პირადი და მთლიანობაში არის 9. და თუ ადამიანი თავისი დაბადების 3 ენერგიით, რიცხვის, თვით და წლით, რაც ვთქვი, გააღებს ამ 6 პირველ რიგში და შემდეგ 9 კარს. 6-ის გაღების შემთხვევაში ის იქნება კმაყოფილი ამ ცხოვრების, ასე ვთქვათ, არ დაიჩივლებს, იქნება ბალანსში, იქნება კარგად, მაგრამ თუ გაახსნის 9 კარმის კარს, მაშინ ეს იქნება უბედნიერესი ადამიანი, მას ექნება ყველაფრის შესაძლებლობა, ყველაფრის წვდომა. ნახეთ, ის გამოვა თავისი მატრიციდან, რას ნიშნავს გამოვა თავისი მატრიციდან. მატრიცა კი არ იმოქმედებს მასზე, ანუ აი რო დაიბადება ესეთ ვარსკვლავზე დაიბადაო, იღბლიანზე, ანუ იღბლოზე, ეს ვარსკვლავები კი არ იმოქმედებენ მასზე, არამედ თვითონ იმოქმედებს მათზე. დაახლოებით ეს იმას გავს, როგორც აი ინსტრუმენტზე დაკვირვას რო იწყებ, ხო, თავიდან ეს ინსტრუმენტი მოქმედებს შენზე, თითქოს ძალადობს, თითქოს ებრძვი, ნერვებსაც გიშლის, ხო, რთულია მას ეს დაკვირვა, მაგრამ შენ თუ ვირტუოზი გახდები და ისწავლი ინსტრუმენტზე დაკვირვას, მერე შენ ფლობ, შენ ხარ მეფე ამ ინსტრუმენტის, შენ ისე უკრავ როგორც კიდე იმას როგორც კიდე და ასე შემდეგ. ანუ შენ ხარ შენი ცხოვრების მართველი, შენი ნებისმწერელი და უკვე მატრიციდან ხარ გამოსული, ანუ ჩარჩოებში კი არა ხარ, ამ ჩარჩოებში შენ ირგებ და შენს რესურსად იყენებ ამ ყველაფერს. აი ეს არის მთელი საიდუმლო ნიკოლას ტესლასი 369, რომელიც მე დავინახე ბედის მატრიცაში და რაც კი სურს ადამიანს, სიყვარული, ფული, ჯანმრთელობა, ბიზნესი, საყვარელი საქმე, ურთიერთობები, ასევე ეგრეგორებთან დამოკიდებულება, წინაპრები, ნათესავები, აი თუ კი რამე სურვილი აქვს ყველაფრის, აი თვითონ გახდეს მესაჭე და თვითონ გახდეს მხედარი მისი ბედის, მისი ენერგიების, მისი ბედის წერის, ყველაფრის ეს შეუძლია. მაშასე მე ვთქვი, რომ ეს არის მეორე ნაწილი და ახლა ძალიან საინტერესო თემას უნდა შევეხო და რა არის ეს თემატიკა. ეს არის კარმის შოლტი, როგორც მე დავარქვი და კლასიკურად ქვია ამას კარმის კუდი. და რა ჩანს ხოლმე ამაში, ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ ყოველთვის ძალიან ფრთხილად სათუთად ვეკიდები ამ თემას, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მძიმე, ასე ვთქვათ, ენერგია ჩვენს ცხოვრებაში. ეს არის ჩვენი ჩრდილები, ჩვენი ეშმაკები და ჩონჩხები შეკედილი კარადაში. ყველას გვაქვს ეს, არ არსებობს ამის გარეშე ადამიანი, სულ ხუმრობ, რომ თუ ანგელოზი ვიქნებით და არ გვიქნება, ასე ვთქვათ, მძიმე ენერგიები, რაღაცა მძიმე თვისება, მძიმე ხასიათი, ცუდი მძიმე, ხო? მაშინ ადამიანად აღარ დავიბადებით და ჩვენ გადავალთ სხვა განზომილებაში უკვე თუ, ანუ გავალთ სანსარიდან. ანუ ეს აქვს ყველა ადამიანს განურჩევლად. კარგია ადამიანი, ცუდია, ადამიანური შეფასებით, თორე ესე ხისტად კარგი და ცუდი იშვიათი გამონაკლისების გარდა არ არსებობს სამყაროში და
ეს ჩანს აქ, ამაზე უნდა ვისაუბრო ახლა. რა არის ეს? ერთი ვარიანტით შეიძლება ეს იყოს წინა რეინკარნაცია, სადაც რაღაცა გაკვეთილი ვერ გავაკეთე, ვერ დავამუშავე, ვერ ამოვხსენი და წამოვიღე რაღაცა სიმძიმე, ან შეიძლება იყოს მრავალი რეინკარნაციებიდან ამოღებული ყველაზე მძიმე ენერგია, რასაც ვერ ერევა ადამიანი და ამ ეტაპზე თქვა, რომ მოდი ახლა დავიბადები, რომ ეს დავამუშავო. დააკვირდით სიტყვა სიმძიმე, რამდენჯერ ვთქვი, რამდენჯერ გავიმეორე და სიმძიმე ჩაგვიტანს ხოლმე, ხო, წაგვიღებს და ეს არის ის ენერგია ნებისმიერ კრიზისის დროს, როცა ძალიან ამუშავდება და ადამიანი ამ სისუსტისკენ მიიდრიკება, ანუ ამ სიმძიმისკენ წავა, ამას გააკეთებს. ცხადია თუ ეს ადამიანი არ არის, ასე ვთქვათ, იმ ენერგიებში გადასული, რომ იცის, რომ ეს მაქვს, ანუ აღიარებს, რომ ეს არის ჩემი სისუსტე, ეს არის ჩემი სიმძიმე, ეს არის ჩემი შავი ჩრდილი ჩემს ცხოვრებაში და მას ამუშავებს. მაინც გაიღვიძებს, როდესღაც კიდევ ერთხელ ვთქვი, კრიზისულ სიტუაციებში აუცილებლად გაიღვიძებს, მაგრამ თუ ადამიანმა იცის ეს საიდუმლო 3-6-იანი ცხრიანის ნიკოლა ტესლასი, ანუ ბედის მატრიცა იცის მან თავისი, ის ძალიან კარგად მართავს ამ თავის სისუსტეს, ჩრდილს, ეშმაკებს და დემონებს. ნახოთ ახლა აქ რა არის, რა ჩანს. აქ ჩანს, რომ აი ეს ენერგია არის მისთვის ძალიან მძიმე, ყველაზე მძიმე ენერგია, ეს არის განდეგილის ენერგია მისთვის. რას მიგვანიშნებს ეს? თან აქვს ორჯერ, ნახეთ, ორჯერ აქვს 9 და ეს ენერგია აქვს კიდე, ასე ვთქვათ, მის კომფორტის ზონაში, რაც წინა ვიდეოში განვიხილეთ, ვინ არის ის შინაგანად, როგორია მისი სული, რა არის ის ღვთიური ნაპერწკალი, რომელიც ჩამოვიდა დედამიწაზე და საგვარეულოდანაც, ასე ვთქვათ, ჯილდო მისთვის მიცემული ენერგია 4-ვე თაობიდან, 2-ვე ბებიიდან, 2-ვე ბაბუიდან არის ეს 9-იანის ენერგია. ანუ ძალიან აქტუალურია მისთვის ეს ენერგია. მოდი ვნახოთ ახლა რა ხდებოდა წინა ცხოვრებაში, წინა პერიოდში და რა არის ამ ადამიანისთვის ყველაზე დიდი მინუსი. ანუ კრიზისის დროს სად გარბის, სად რას იყენებს, რა თვისება ამოუტიტივდება ნეგატიური, ნახოთ ეს ყველაფერი. კიდევ ერთხელ ვიტყვი და საბოლოოდ რომ ბევრჯერ არ გავმეორდე, ყველას გვაქვს ეს კარმის კუდი და მე რო კარმის შორს ვეძახი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მწარე, უხუმრობ, რომ კუდი შეიძლება იყოს ფუმფულაც, რომანტიულიც, ლამაზიც, მაგრამ აი შოლტი მწარია, ყოველთვის მწარია, სხვანაირად შოლტი ვერ იქნება. მოიქნებს და ძალიან გაგამწარებს და ეს არის კარმის შოლტი. მე ესე უფრო მკვეთრად ვხედავ და ესე უფრო, ასე ვთქვათ, კაფიოთ განახებთ. გარდა ამისა, მე მინდა ესეთი მაგალითი მომყავს ხოლმე, რომ ვისაც ყოლია სახლში ძაღლი, მაგალითად შინაური ცხოველი, ხო? ყოველთვის ბავშვს აფრთხილებენ, იმიტომ რომ დიდება ეს ვიცით, რომ კუდზე არ მოკიდო ხელი. იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მტკივნეული წერტილი და თან დააზიანებს მის ჯანმრთელობას. კუდზე რომ მოკიდო ხელი და გამოგლიჯო, გამოიტანო, ყველაფერს წამოიღებს, ხო, დააზიანებს მის ჯანმრთელობას. ასე ვთქვათ, ანუ რა მინდა ვთქვა, ეს არის ის ენერგია, რომელიც მთელი ცხოვრების მანძილზე ადამიანმა უნდა ამუშაოს, ყოველთვის კონდეს კონტროლის ქვეშ, იმიტომ რომ ყველა სფეროზე აქვს გავლენა ამ ენერგიას და თუ ეს წავა მინუსში, დააზიანებს ყველა სფეროს. აქვე მინდა ვთქვა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, სამყარომ იცის ესეთი რაღაცა. ნახე, ზოგჯერ შეიძლება ადამიანი ამუშავებდეს მინუსში თავის კარმის კუდს, მაგრამ მაგალითად ფინანსებში უმართლებდეს ძალიან. აი, ხშირად გაგიგონიათ ესეთი ფრაზა, რომ აი რაც სოდვილია, რაც სუდად იქცევა, რა ბოროტი ადამიანია, როგორი არასწორი ადამიანია და როგორ უმართლებს ცხოვრებაში. ესე არ არის. სამყარო მიცის მიშვება, აბა სადამდე მივა. და მე აუცილებლად მოუქნევს ამ კარმის შოუს. კარმას. და ძალიან მწარედ ხვდებათ ხოლმე ცხვირში. ეს მაგონებს ერთ ზღაპარს ჩემი ბავშვობიდან, შეიძლება ვინც ჩემი ასაკის ხართ ან მეტის გაგახსენდეთ, თუ არა და მოვყვები ამ უცებ მოვყვები, რომ ძალიან არ გავწყელო ეს ვიდეო. ირემი
ოქროს ფრქვეველი ფეხებით, ესეთი ირემი არის, მეფე გაიგებს ამ ირემის შესახებ და გადაწყვეტავს, რომ მოიყვანოს სასახლეში, დაიჭიროს, დაატყვევოს, იმიტომ რომ ეს ირემი ფეხებს როცა აბაკუნებს, ოქროს ცვივა ფლოქვებიდან. და ირემის მეგობარს დააშანტაჟებს, არ მახსოვს ზუსტად რითი დააშანტაჟებს ამ ბიჭს. ეს ბიჭი დაიჩილებს ირემთან, რომ ესეც სულ დღეშია და ირემი ეტყვის, რომ წამიყვანეო, ნუ გეშინიაო, მეო თავს დავიცავო და მიიყვანს ეს ბიჭი ამ ირემს და დაიწყებს ფეხების ბაკუს ირემი და მოდის ფული. აი ზუსტად ამის თქმა მინდა. მარტო ფულზე არ არის, შეიძლება გავმართლოს სიყვარულში, ან სხვა თემაში იყოს ძალიან ჯანმრთელი, არასწორად ამუშავებდეს, მაგრამ ეს არის ის მომენტი, როდესაც აბა გიყურებს ადამიანს შეტობა, აბა გიყურებ ჭკუაზე თუ მოხვალ. აი ესე უდგება სამყარო და ძალიან ბედნიერია ცხადია მეფე, ივსება ფულით, ოქროთი ივსება და საბოლოო ჯამში იმდენ ფულს მისცემს ირემი, რომ ამ ფულში დაიხრჩობა მეფე. ყვირის მერე რომ აღარ უნდა მეტი, მაგრამ არ ჩერდება ირემი და მთელი სასახლე გაივსება ამ ფულის მონეტებით და დაიხრჩობა მეფე. ანუ ეს კანონი იცოდეთ სამყაროდან და არ გეგონოთ, რომ ღმერთი უსამართლოა, სამყარო უსამართლოა და ვიღაცას უხდება კარმა დასჯაზე, ხო საერთოდ ლაპარაკის ზედმეტია არავის არ ასჯის ღმერთი უფალი. უბრალოდ ჩვენ თვითონ რასაც ვაკეთებთ, ის ხდება, ანუ სარკესავით არის სამყარო, დაეჭყანები, დაგეჭყანება, გაიღვივებ, გაგიღიმებს და ესია ყველაფერი, რასაც გასცემ, ის მოგივა. ანუ აქ არავინ არ გსჯირს შენ აბსოლუტურად ეს არის უბრალოდ შენ აკეთებ ამას, რასაც აკეთებ ის გიბრუნდება და არ იფიქროთ ეს, რომ ვიღაცას თუ რაღაც მომენტში ნეგატიურად ამუშავებს და ცუდად მიდის რაღაც, ასე ვთქვათ, თემატიკები, არ იფიქროთ, კარგად მისდის მოკეთ რაღაც საქმეები, არ იფიქროთ, რომ ამას სამყარო ვერ ხედავს, უბრალოდ აცდის უყურებს, აბა როდემდე იქნება ეს ასე. თუმცა ყველას თავისი დრო აქვს, ასე ვთქვათ. ესეც ენერგიებზეა დამოკიდებული, ზოგს შეიძლება იმ დღესვე მოუბრუნდეს კარმა, ზოგს 10 წლის მერე, ზოგს შემდეგ რეინკარნაციაში. ესეც კანონზომიერია და ესეც სამართლიანია, ვის როგორი აქვს, ასე ვთქვათ, ვინ რა ენერგიაში აქვს და ვის რამდენი პასუხისგებლობა ენიჭება თავის სულიერ ზრდასთან დაკავშირებით. ეხლა კი ისე ამ ადამიანს მინდა მივუბრუნდე და რა არის ეხლა ეს ცხრიანი ენერგია და რას აჩვენებს? ეს იმას აჩვენებს, რომ წინა ცხოვრებაში ეს ადამიანი იყო ძალიან მარტო ცხოვრობდა, განდეგილი იყო, შეიძლება ყოფილიყო, არ ვიცი, რომელ საუკუნეში, რომელ ქალაქში, რომელ ეპოქაში ცხოვრობდა, ხო? და ეს ადამიანი იყო, შეიძლება ბერიც იყო, შეიძლება აბატიც იყო, რაღაც მოწყვეტილი იყო. შეიძლება უბრალოდ მარტო ხელა იყო, არა იწყო პირადი ცხოვრება, ცხოვრობდა მარტო, ძალიან ჩაკეტილი, არ უყვარდა საზოგადოებასთან ყოფნა, ურთიერთობა და ჩანს ის, რომ ამ ადამიანს საზოგადოება ცოტა, არ ვიცი ხა ისეთ სიტყვას ვეძებ ძალიან ეთიკურს, მაგრამ მოდი ვიტყვი რა, როგორც ამბობს ხოლმე საზოგადოება, რომ ცოტა აფრენს, ცოტა ვერ არის, ეს გიჟია. ანუ იმდენად განსხვავებული იყო ეს ადამიანი, რომ საზოგადოება ესე აღიქვავდა. ამ კაცს როცა ვუყურებ, სულ მახსენდება ჩემს ბავშვობაში, სოფელში, ჩემი ზუსტად ერთი ღობე ყოფდა და ცხოვრობდა ერთი მოხუცებული ქალი. მარტო ხელა იყო ეს ქალი, არ იყო გათხოვილი და არავისთან არ კონტაქტობდა საერთოდ. მე უკვე ცოტა წამოვიზარდე, მახსოვს და ისე მიკვირდა, რომ ბებოს არ ეშინო და საჭმელს აწვდიდა ხოლმე ამ ქალს. სულ ესე მარტო იყო, პატარა ქოხი ედგა, სახლი იქ ცხოვრობდა და ბავშვები ყვებოდით, რომ იყო ბაბაიაგა, სარკეში იყურებოდა და საბედოს ხედავდა და ეძებდა და ისეთი მითები იყო შექმნილი და აი ეს რაღაცა უცნაურობა და ის ქონდა, რა ქვია, დიდი ოფსკოლი იყო მოკლედ მასა და საზოგადოებას შორის. აი ამ ტიპის ადამიანია იყო ეს პიროვნება წინა ცხოვრებაში. სინამდვილეში ნახეთ საერთოდ საზოგადოებას, ხო,
არ მოსწონს განსხვავებული მისგან პიროვნება. ხო, აი ეს გიჟი იყო, აფრენდა ვერ იყო, რაც თქვი, მწარე ფრაზები, ესეც ძალიან სიმბოლურია, იმიტომ რომ კაცმა არ იცის გიჟები ჩვენ ვართ თუ ისინი არიან. და აქვე მინდა ერთი ჩანაწერი დოკუმენტური ვიდეო გავიხსენო. ჩვენი ფსიქიატრი ავლებ ზურაბაშვილს აქვს ჩანაწერი, როდესაც ადამიანი ამბობს, რომ აღარ დასჭირდებაო ფოტოს გადაღებასო ლენტიო და საგიჟეთში იყო ეს კაცი გამომწყდეული, იმიტომ რომ მაშინ წარმოუდგენელი იყო და ეს ადამიანი იყო მომავლიდან. ჩვეულებრივად რომ მოიციოთ ეს და ნახოთ გაგიჟდებით ისეთ რაღაცებს იძახის, რაც ახლა ძალიან ჩვეულებრივი რაღაცაა და მაშინ გიჟად ჩათვალეს და ჩასვეს საგიჟეთში. ეს მინდა იცოდეთ, რომ ვინც ჩვენაირი არ არის არნიშნავს იმას, რომ ზოგადად ყველამ რომ გავითვალისწინოთ, რომ ვერ არის გიჟია, აფრენს ან რაღაცა და ხელი ვკრათ და რაღაცა ვიქირქილოთ, ეს ძალიან დაბალი საქციელია, დაბალ ვიბრაციული, მაგრამ საზოგადოებას ეს ახასიათებს და ახასიათებდა ყოველთვის და ალბათ ესე ვთქვათ სოციუმში ეს არ აღმოიფრხვება სამწუხაროდ, ესია სამყარო მოწყობილი აი ველურ ბუნებაშიც თუ რაღაცა უცხოფრინველი გაგიფრინდა, მას ბეღურები მოკავენ, იმიტომ რომ სხვანაირია. ესია სამწუხაროდ მიუღებლობა გვაქვს განსხვავებულის. აი ეს იყო და რასზე მეტყველებს ეს, რომ ის მართლაც განსხვავებული იყო, ძალიან უცნაური იყო და ეს განსხვავება მოდის იქიდან, რაც წინა ვიდეოში აღნიშნე, რომ ეს სული იყო ძალიან ბევრჯერ ძალიან ძველი სული, ბევრ რეინკარნაციაში მოსული და სიბრძნით დატვირთული და იმისი თვალთა ხედვა ძალიან განსხვავდებოდა წინა ცხოვრებაში, მე ვიტყვი რომ ეხლაც სხვა ადამიანების თვალთა ხედვისგან. ხო, ისეთ რაღაცებს ხედავს და აჩნევდა, გრძნობდა, რასაც ასე ვთქვათ, მასავერა და ისეთმა ჭკვენმა ადამიანებმა და ასეთ ბრძენმა ადამიანებმა იციან კიდე ძალიან კარგად ადამიანების ამოცნობა და ხედავენ, რა ვქრათ, ხედავენ ამ რაღაცა ჩრდილებს, მინუსებს და გაურბიან რა, არ უნდათ ზედმეტი თავის ტკივილი, თავს იზღვევენ ამისგან, ამ ყველაფრისგან, ესეთი ტიპაჟები არიან ცხრიანები. ეს თავისი შინაგანი რაღაცა, აი იცი როგორი დამოკიდებულება აქვს ცხრიანს საზოგადოების მიმართ, აი ხა წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ახლა 21 საუკუნეში ხო ხართ და უცებ აღმოჩნდეთ ქვის ხანაში. და როგორ დამოკიდებულება გექნებათ, ხო ახლა რაზეც ისინი ჩუბებენ, შეიძლება გაგეღიმოთ, რა პრობლემებიც აქვს, ანუ ხო ბევრად მეტი იცით, გესმით, ვიდრე მაგალითად ქვის ხანის ადამიანებზე, მათ პრობლემებზე, ხო რაღაცა. აი ესეთი დამოკიდებულება აქვს, იმდენად ძველი სულები არიან, რომ აი არ აინტერესებთ რაღაცა, ეს გამოყოლელი აქ ამ ცხოვრებაში, ეს დარწმუნებული ვარ, რომ ნახავს ამ ჩანაწერს, მეტყვის რომ ესეა, იმიტომ რომ ამას ვხედავ. დარწმუნებული ვარ, ამ ადამიანს არ აინტერესებს ესეთი ზედაპირული ურთიერთობები, ჭორაობა, იმან ეს თქვა, იმას ეს აცვია, იმან ეს გააკეთა, ეს მას ესეთი რაღაცა ყოლია და იმას საყვარელი ზედაპირული თემები, ასე ვთქვათ, ზედაპირული ინფორმაციები, რაღაცა მასისთვის, რაც არის სანახაობა, არა, ძალიან შორს არის ამ ყველაფრისგან, ბევრად დიდია მისი სული, ასე ვთქვათ, მასაზე და ამიტომ აქედან გამომდინარეობს ეს ასე ვთქვათ, განდეგილობა მისი. საქმე იმაშია, რომ აქედან ჩანს, რომ ამ ცოდნიდან გამომდინარე ის ცოტა არ იყოს ამ პარტავნობაში ქონდა გადასული, იმიტომ რომ შინაგანი ირონია, დაცინვა, შეგრძნება რომ მეტი ხარ ვიღაცაზე, ხო, ეს უკვე მინუსია. კი, რეალურად ესია რომ მეტი გესმის, მაგრამ ერთი რამე უნდა გქონდეს გაცვიცნობიერებული, რომ როდესღაც შენიყავი იმ დაბალ ენერგეტიკულ განვითარების დონეზე, როგორზეც ის არის და როდესღაც შეიძლება ისეთი ტრანსფორმაცია მოხდეს, რომ ის ადამიანი, ვინც ბევრად ჩამორჩენილია ენერგეტიკულად შენგან, ისეთ ტრანსფორმაცია განიცადოს, რომ შენ იყო მერე ჩამორჩენილი. ანუ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს გააზრებულად და ეს დაამუშაოს ადამიანმა თავის თავში, ასე ვთქვათ, და ეს
შინაგანი დიდების მანია დათრგუნოს თავის თავში. საინტერესოა კიდე ის, რომ აი ესეთი კარმის ადამიანებზე ხშირად იტყვიან, რომ რაღაცა უცნაურია, რაღაცა განსხვავებულია. არ ვიცი, ყოფილა თუ არა თქვენ ბავშვობაში ესეთი ფრაზა მაგალითად, რომ აი ეს ბავშვი ვის გავს, არავის არ გავს, რა სხვანაირია, ნეტა ვინ იყო ესეთი, მიყვავდა ასეთი. ხშირად აქვთ ხოლმე განსაკუთრებით ბავშვობის წლებში ესეთი კარმის მქონე ადამიანებს მიუღებლობა, გარიყვა, არ ეთამაშებიან ბავშვები, რაღაცა შიშით უყურებენ, შეიძლება უფროსებიც, რომ რაღაცა სხვანაირია და ეშინიათ ამ სხვანაირებს, ამ სხვანაირი პიროვნების, ასე ვთქვათ, ადამიანებს აქვთ მოყვებათ ეს შინაგანი შიში. ამის მიმართ რას გააკეთებს ამ ცხოვრებაში, როგორც ვთქვით, თუ კრიზისი მოვა, მიუხედავად იმისა, რომ მის მანიპურა ჩაკრაში, მანიპურა ჩაკრა ეს არის, ჯერ ჩაკრები რა არის, მაინც ვიტყვი, ვინც არ იცის, ეს არის ძირითადი, თორემ ბევრი ჩაკრა აქვს ადამიანს, ძირითადი 7 ენერგოწერტილი, სადაც შედის ადამიანში ენერგია და გამოაქვს იქიდან ნეგატიური ენერგია, ანუ ცირკულაციურად მუშაობს და ეს არის სასიცოცხლო ენერგიები ყველა სფეროს, რაც კი სჭირდება ადამიანს და მათ შორის ჯანმრთელობის სფეროები აქვთ გადანაწილებული ამ ჩაკრებს. ეს ძალიან მარტივად, ხოლო მანიპურა ჩაკრა, ქართულად მზის წნული ქვია ულამაზესი სახელი, ეს მდებარეობს აი ოდნავ ჭიპიდან მაღლა, დაახლოებით კუჭი პანკრეასის ჯირყვალი რო არის იქ და მე ამ იმას ვეძახი ხოლმე ემოციების გადასამუშავებელ ქარხანას. რატო? იმიტომ რომ მე მინდა, ანუ ჩემი ეგო, ჩემი მზე, ნახე მართლა მზესავით არის ყვითელი ენერგიაც აქვს და სხივებად გაშლილი. ეს არის სურვილი, თუ ადამიანს ეს უკვდება და არა აქვს, ხომ? მაშინ ადამიანი აღარ ცოცხლობს, ეს არის ძალიან ღრმა დეპრესია, ხო, აღარ აქვს სურვილი და ყველაფერი აი დილით რო ვდგები, ხო, მე ანუ ყველა ქმედება, ყველა აზრი, ყველა იდეა იწყება იქიდან, რომ მე მინდა, აი ეს არის ზუსტად ეს ჩაკრა და ეს ენერგიაც ცხრიანი აქვს ამ ადამიანს. ნახე, ანუ მისთვის აუცილებელია ამ ენერგიის ყოველთვის კონდეს დადებითში, რომ იყოს ზოგადად ყველა სფეროში ჯერ იქიდან თქვათ, რომ კარმის ეს ყველაზე დაბალი წერტილი, რომელიც არის ფესვი ჩაკრა, ხო? აი ფესვი თვითონ გეუბნება, მულათხარა ჩაკრა, ფესვი ჩაკრა თვითონ გეუბნება, რომ ეს არის საძირკველი, ყველაფერს მეთქი ქაჩავს და თუ ეს ძამძიმია, ჩამოქაჩავს და ჩამოანგრევს და ეს არის ის ენერგია, რომელიც პირიქით ყველაფერში შედის და ამითი იკვებება. ნახე, ერთი და იგივე აქვს. ანუ ამ ადამიანისთვის უმნიშვნელოვანესია ეს ენერგია ქონდეს აუცილებლად პლუსში. ამ ადამიანს თავისი დიდი წარსული ცოდნებიდან და სიბრძნიდან გამომდინარე უნდა ქონდეს უზადოდ კარგი გემოვნება დადებით შემთხვევაში, აი განსხვავებული პედანტები რო არიან, იმას კი გულისხმობ, აი მოდასაყოლილები რო არიან და უიესარი მოდაში და იკეთებ, არა, აი რაღაცა გამორჩეული უზადოდ კარგი გემოვნება რაიმე სფეროში აი ძალიან კარგად ერკვევა, მაგალითად მხატვრობაში. სხვათა შორის ყველაზე რთული არის ადამიანებისთვის მხატვრობის აღქმა, ყველაზე ძალიან აი შეიძლება ადამიანი არჩევდეს კარგ მუსიკას, ცუდი მუსიკისგან, კარგ კინოს, ცუდი კინოსგან, კარგ სპექტაკლს, ცუდი სპექტაკლისგან, კარგ ნაწარმოებს, ცუდი ნაწარმოებისგან, კარგ ლექსს, ცუდი ლექსისგან, მაგრამ აი მხატვრობაში ძალიან ძნელია გარკვევა. ესენი შეიძლება ერკვეოდნენ ესეთ დეტალებში, აი ძალიან დახვეწილი, აი ძალიან ესეთი გემოვნება ქონდეთ და რაღაც გამორჩეულად შეიძლება იცმევდნენ. ცხადია თუ ეს დადებითია, აი ძალიან უზადო დახვეწილ გემოვნებაზეა ლაპარაკი, თუ ეს ნეგატივშია ეს ენერგია, მაშინ აი რაღაცა უგემოვნოთ გამორჩეულს აკეთებენ, რაღაცას, რომ აი რაღაცით შესამჩნევები არიან, ხო მიმალულები, ხო განდეგილები, ხო შეყუჟულები, ხო თითქოს ინტროვენტები, მაგრამ აი რაღაცა აქვთ
რითინაც გამოირჩევიან ძალიან ეს ადამიანები და ესეთი ყურადღებას მიიქცევენ. აი ნახეთ ხო არის ნახე გაყინულისა თითქოს ნახე ფერებიც ისე გადადის რომ სივრცეა თუ ადამიანი არ იმჩნევა, მაგრამ მაინც ლამპარი აქვს, მაინც ანათებს, აი რაღაცა აქვთ ხოლმე, ნუ დადებითი ეს უზადო გემოვნება, აი ესეთი შინაგანი სილამაზე აქვთ კიდე საოცარი, რომ უნდა უყურო და აი ტკბა ხო არის დაინახავ ლამაზ ადამიანს მოგეწონება და მე რო აკვირდები უი აი რაღაცა არ ქსიამოვნებს უი ეს რაღაცა არც ისე ლამაზი ქონია და ასე შემდეგ რაღაცა ნაკლოვანებებს აღმოაჩენ და აქ პირიქით არის აი რაც უფრო უყურებ უფრო და უფრო შედიხარ რომ ღმერთო ეს რა ლამაზია ღმერთო ეს რა მოკლედ ზღვასავით გძირას სილამაზეში იქიდან გამომდინარე, რომ წარსულში მარტოხელა იყო ეს ადამიანი აშკარად, ამ ცხოვრებაშიც ექნება ეს პრობლემა. მე არ ვამბობ ხაზგასმით, არ ვიცი ამ ადამიანის ოჯახური მდგომარეობა, არ მიკითხავს, ვიცი რომ ყავს შვილები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ადამიანი აუცილებლად წყვილშია და ბედნიერია და აწყობილი აქვს პირადი ცხოვრება და მარტო არ არის, შვილების ყოლა მაგას არ განსაზღვრავს, ამიტომ არ მაქვს ამაზე ინფორმაცია, მაგრამ მე მინდა მიზეზი ვთქვა რატო აქვს მიდრეკილება ამ ცხოვრებაშიც და უჭირთ პარტნიორის ნახვა. ისევ და ისევ მათი სიღრმიდან გამომდინარე, მათი ღრმა ინტერესებიდან გამომდინარე, რომ მათ ჭირდებათ ძალიან ღრმა, ძალიან სიღრმისეული, ძალიან სულიერი ადამიანი, ანუ ღრმა სულიერ კავშირებს ეძებს და არა რაღაცა ისეც რა, ვიზუალურად მომეწონა, მოგეწონა, კაია, მოდური ტიპი ხარ, პოპულარული ტიპი ხარ, ოკეი, კაია, მინდა შენთან, ან ფული ხო საერთოდ არ აინტერესებს თავად. ძალიან უცნაური ნიშანია. აი, ნახე ღმერთი როგორი ისმისცა, ჩვენ გადავალთ ამ ადამიანის ფინანსებზე და საერთოდ არ აინტერესებს ფინანსოები, ძალიან აი ისე, აი რაღაცა იმად თვლიან, რომ ეს არის აი ელემენტარული საარსებო რა, ამისკენ არ მისწრაფიან და სამყარო მისცა მილიონერის კოდი. ნახე, თითქოს რაღაც პარადოქსია, მაგრამ ესია ამ მე რა დიდი მშვობა არ აქვს და ამ დროს მისცა ყველაფერი. ну მე არ ვიცი ხლა რამდენად მილიონერია, მაგრამ აუცილებლად მე ისეთ რჩევებს მივცემ, რომ თუ დამიჯერებს, თუ გაითვალისწინებს ამ ყველაფერს, ნამდვილად გახდება ძალიან მდიდარი ადამიანი ეს პიროვნება. ასევე აი ღრმა ცოდნებიდან გამომდინარე კიდე ჩანს, რომ წარჩულ ცხოვრებაში იცოდა მაგიური ცოდნა ქონდა, ან რელიგიური, ხო? რელიგიაც მაგია, მე არ ვყოფ, თუმცა ეკლესია ყოფს, მაგრამ სინამდვილეში, ანუ სიტყვით მაგიაში რო ჩავიდეთ, მაგია, ანუ ფიქრიც კი მაგია ელემენტარული, არა თუ ლოცვა და რიტუალები, ხო? ესიც მაგია, თეთრი მაგია. ხო, ანუ ეს ცოდნა ქონდა, ოღონდ აქ ჩანს, რომ ცოტა არ იყოს ნეგატივში აქ გამოყენებული წინა ცხოვრებაში ეს ცოდნები და მაგია. ეხლა რა უნდა გააკეთოს ამ ცხოვრებაში? ვერ შეცვლეს ამ ენერგიიდან, ვერ გამოვა მატრიციდან გამოსვლა, არ გეგონოთ იმას, რომ ენერგიების დამსხვრევა მატრიციდან გამოსვლა. არა, მისი აყვანა პლუსში პირველ რიგში, მე მართვა პლუსში რო ყავს უკვე შენ მართავ ამ ენერგიას და ძალიან მაგარი ადამიანს თუ შეუძლია შემდეგ ენერგიაში გადაიყვანოს, ანუ 9-იანი 10-იანში. მაგრამ ჯერ აქამდე ძალიან შორს არის ხოლმე, ჯერ მოდი ვილაპარაკოთ რა უნდა გააკეთოს ამან. ნახე აი ეს მარტოობა, ნახე გამოიყენოს როგორც რესურსი. ნახე სრულად განდეგილი კი არ იყოს, ანუ რაც ცოტა არ იყოს ვისაუბრე წინა ვიდეოშიც, მოიწყოს მყუდრო გარემო, მყუდრო ადგილი, თუ სახლში არ არის, აი იმ უბანში, იმ ქუჩაზე რაღაცა მისი სულისთვის სასიამოვნო ადგილი იპოვოს და შეეცადოს, რომ იქ განმარტოვდეს სიამოვნებისთვის, თავისი ფიქრების დალაგებისთვის, ხო, ეს მათთვის არის რაღაცა რიტუალი, მოდი ესე ვთქვათ, ხო, ეს განმარტოვების კელტოლვა აქვთ ამ ადამიანებს და უნდა მისცეს
მიიღეს ამის უფლება თავს და არა ის, რომ უარყოფა, რომ არ მინდა საზოგადოებასთან ყოფნა და შევიკუჟო, დეპრესიაში წავიდე. ეს არამც უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ დაუზიანებს ყველა სფეროს, როგორც თქვი. ორჯელა აქვს, 4 ენერგია აქვს, ხო? მე როგორც თქვი, გვარმაც ეს ენერგია მისცა, ხო? გამოიყენოს რესურსულად. ანუ რესურსი არის იმაში, რა არის ეს რესურსი? ნუ შეეშინდება, რომ რაღაც არ იცი საკმარისი, მან იცი საკმარისზე მეტი ვიდრე გონია. არ შეეშინდეს თუ რამე სფეროში არ აქვს დიპლომი, არ აქვს სერტიფიკატი, მან იცის, დამიჯერეთ ეს და გაიცით ეს ცოდნა. გაიცით ეს ცოდნა მათთან ვისაც ესჭირდება. თქვენი ცოდნა არ არის საჯარო და გლობალური. ძალიან კარგია თქვენთვის ინტერნეტთან კავშირი, ურთიერთობა, ინტერნეტით მუშაობა, ინტერნეტით ცოდნის გავრცელება. ცოდნის გავრცელება არ ნიშნავს აუცილებლად მასწავლებლობას, ხო? შეიძლება ვიღაცას რჩევა დასჭირდეს, შეიძლება ეს ცოდნა მოახმარო ვიღაცას სასიკეთოდ. ყველაფერი ეს ძალიან დადებითად დამუშავებს თქვენს ენერგიას. ნუ შეგეშინდებათ თქვენი კარგი თვისებების, თქვენი ემოციების, თქვენი სიხარულის, თქვენი კიდევ ვიტყვი რა ცოდნის ხაზგაუსვა, იმიტომ რომ ეს არის მთელი ბიბლიოთეკა წარმოგიდგენთ დაგროვილი ბევრი რეინკარნაციების შედეგად. გამოიტანოთ გარეთ და ასე ვთქვათ გასხივოთ, იმიტომ რომ თქვენი ღვთისნაბერწკალიც ეს არის და თქვენმა იქიდან რომ გამომდინარე რომ კარმაში წინა ცხოვრებაში ეს მინუსი ქონდათ, გვარმაც ეგ მოგცათ რესურსი, წარმოიდგინეთ. თუ თქვენ ლტოლვა გაქვთ და მე ეჭვი მაქვს ინტუიციურად რომ იქნება ეს ლტოლვა ეზოთერიკისკენ, ძალიან კარგი, ოღონდ იმუშაოთ თეთრ ეზოთერიკაში, თეთრ მაგიაში, არავითარ შემთხვევაში არ წაგიცდეთ ხელი შავი მაგიისკენ, იმიტომ რომ დამანგრეველი იქნება ეს თქვენთვის და ძალიან კარგია თქვენთვის წყალთან ურთიერთობა, გემით მოგზაურობა, ნებისმიერი წყლის რიტუალი, წყლის დალევა არ დაგავიწყდეთ, ინებივრეთ აბაზანაში დიდხანს რამდენ ხანსაც შეგიძლიათ, წყალთან კონტაქტი, აუცილებლად ნუ დათრგუნავთ თქვენში სიზმრებს, ნუ დათრგუნავთ თქვენში შინაგან ინტუიციას, მოусმინეთ ხოლმე თქვენს ხმას, ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი კონტაქტი ამ ყველაფერთან და ეს არის ძირითადად რაც მინდოდა მე თქვა. ძალიან კარგია თქვენთვის, აი ნახე, ისეთი ენერგიები აქვთ, რომ შეიძლება გქონდეთ წერლობის ნიჭი, შეიძლება გქონოდათ ცეკვის ნიჭი, აი რაღაცა თეატრი, კინო, მსახიობობა. ქალია ახლა ეს ადამიანი, ვიზეც ვაკეთებ, აი კაცი, თუმცა ქალებიც რატომაც არა, ცოტა არ იყოს უცნაური და ესეთი ვიღაცისთვის საშიში პროფესიებისკენაც აქვს მიდრეკილება, როგორც არის მაგათაც სამხედრო საქმე, მედიცინის თემატიკა არის ძალიან საინტერესო, ქირურგია, კერძოდ ქირურგია. იმიტომ რომ აი საშიში რაღაცა ექსტრემალური, რაღაცა იდუმალი საქმეები ეს არის თქვენი. რატო მომწერლობა, რატო თეატრი, რატო კინო, იმიტომ რომ თქვენ ცოტა არ იყოს ილუზორული თემატიკაც იყო თქვენს წინა ცხოვრებაში, ხო, ძალიან. იმიტომ თქვი რომ შეიძლება ყოფილიყო ვიღაცის თანხმით სიგიჟე წინა ცხოვრებაში, შეიძლება მართლაც ყოფილიყო რაღაცა ესეთი ვთქვათ სულიერი დაავადება, რაც ქონდათ, რაც გამოწეულია კიდევ და კიდევ ამოფაის გაძლიერებული ილუზორობით და ეს ფანტაზია, ილუზოროლობა, ხო რაღაცა ესეთი ამ სამყაროში თქვენი სამყაროს შექმნა და დანახვა ეს თქვენი სფეროა, რაც ძალიან კარგად შეიძლება გამოყენებული იქნას ხელოვნებაში. იმიტომ რომ აი ეს ცეკვა არ არის ტექნიკა, ხო, იქ რაღაცა თუ არ აქვს ექსპრესია, თუ არ აქვს რაღაცა შინაგანი ხედვა, ხო, აი ეს რაღაც როლში შევიდეს ემოცია, დაიჭიროს, დაინახოს, გადმოსცემს, ის მოცეკვავი არ არის, ის არის სპორტსმენი, თუ მარტო ტექნიკურად აკეთებს ამ ყველაფერს. ნუ მსახიობობაზე აღარაფერს არ ვამბობ, წერლობას ხო სჭირდება ფანტაზია და აი ეს საშიში რაღაცა იდუმალი საქმეები, ცოტა ექსტრემალური
ექსტრემალური, ბნელი, საიდუმლო, ეს არის ზუსტად სამხედრო თემატიკა და ქირურგია. ამეებისკენ აბა ბავშვობაში რა გინდოდათ, მერე უკვე კავშირი მომეცით თქვენ, ვისიც არის ეს ბედის მატრიცა. ეს მეორე ნაწილი არის და რა თქმა უნდა გაგრძელდება ეს მეორე ნაწილი კი არა ამ ბედის მატრიცის განხილვა, ხოლო ვისაც სურს თქვენი ბედის მატრიცა განვიხილო, უნდა მომწეროთ ნომერზე, რომელიც აქტიურია Viber-ზეც და WhatsApp-ზეც, ეს არის 591-233-507 ან Facebook-ზე ქართული შრიფტით რეიქიმ კორნალი. მე კი გემშვიდობებით შემდეგ ნაწილამდე. ვინც ნახა, ანუ ავტორს არ გულისხმობ, ძალიან მაინტერესებს, რომ მომწეროთ თქვენი უკავშირი, ისურვებდით თუ არა, რომ გაგეგოთ თქვენ შესახებ მსგავსი ინფორმაცია, რას მოგცემდათ ეს და როგორ გამოვიყენებდით. დროებით.